ინატაშვილი ჯიმი, მეოთხე ქვეითი ბრიგადის 51 ბატალიონი. მე და ჩემი ოჯახი გახლავართ აფხაზეთიდან, კერძოდ გაგრიდან. ომის თემატიკა ჩვენთვის მეტნაკლებად ნაცნობი იყო და ადრეული ასაკიდან მეოთხე ქვეითი ბრიგადის პირად შემადგენლობაში ჩავირიცხე. სწავლება თითქმის დასრულებული იყო, როდესაც მოხდა საბრძოლო მზადყოფნა. მთელი პირადი შემადგენლობა ჩაერთო უკვე ეს კონფლიქტის განწვავების პირველივე დღეებში. 19 წლის ვიყავი პირადად მე. ძალიან მძიმე იყო პირველი წუთები, პირველი საათები, პირველი დაბომბვა. მინდა აღვნიშნო ჩვენი იმ ახალგაზრდა 18-19 წლის ბიჭების სულისკვეთება, განსაკუთრებით საბა დადოვანი და ზაურ მახარაშვილი, რომლებიც გამორჩეულად დარჩენენ ჩემს მეხსიერებაში, როგორც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული უდიდესი იმედი მაქვს იმისი, რომ ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან მოხდება მშვიდობიანი შერიგება და ჩვენი ქვეყნის ერთიანად გაბწყინება. ვისურვებდი მაგალითები მივცეთ ერთი მეორე სიყვარულის, თავდადების, ერთმანეთის გატანის.